თუ გითამადიათ როდესმე? კი. სრულიად შემთხვევით ვითამადე. რამდენი ადამიანი ესწრებოდა? 400 კაციანი. 400 კაციანი? 400 კაციანი ტყეში, სადღაც პაპანწყურიო თუ რაღაცა. ქორწილი იყო? არა, ეს იყო დიდი ბანკეტი, 400 კაცი იყო. რა ქვია, გოდარ ძიბუკია აკეთებდა ხოლმე ხობის ფესტივალს ყოველწლიურად და იქ მაგის მერე ნუ რაღაც ნაძვნარი და ამ ნაძვნარში გაშლილი და ეს შემწვარი თხები მოქონდა, დედა რა საშინელება იყო, მართლა ფეხზე დამდგარი თხები ესე. მუცელში ქონდა გატენილი ეს სუნელები და რაღაცები, მე ის არ გამისინჯავს კი არა და ახლოს არ მიმიკარებია. გითხრეს რომ უნდა ითამადოთ, მაგრამ არა, რა უნდა ვინ მათამადებდნენ ხა იქ და ავდექი ფეხზე დავიწყე სიმღერა, ოღონდაც ამ თხასთან არ ყოფილიყავი ახლოს, ზურგით დავჯექი და აი ამის მერე რაღაცა ის ქონდათ მოტანილი, ჩამოტანილი ქონდათ თაფლის არაყი, იქ იციან გურიაში რა, ეს თაფლის არაყი სახლში გაკეთებული და რო დავლია ერთი როგორ პატარა ძიქა. ხო, პატარა ისეთი. და ისეთ კაი ხასიათზე დამაყენა რაღაცა, ისეთ კაი ხასიათზე წამოვდექი და უცბად დავიწყე თამადობა და ეს ხალხი მომყვება და კაცებს ვეუბნები, აბა კაცებო და მამაკაცებო, ჩვენ თქვენი საყვარელი ქალები სადღეგრძელო, ადით სკამზე და ისე დალიეთ მეთქი და უცბად ხედავ რომ მთელი 400 კაცი ფეხზე დგას და და ჭკუაზე არ არიან და ვაიმე ჩვენ თამადას ეკას გაუმარჯოს და მერე მივხვდი რომ თამადა უცბად გავიჩითე თამადა, უცბად. და კმაყოფილების დარჩენა ამ 400 კი, კაცო, ისეთი კაი დრო გავატარეთ, არ იცი..